ღებულობს სხვადასხვა სერვის. ამიტომ ცოტა სუსტად ვარ საქმე პედიატრიული სამსახურის ფასებთან და დაბინასებასთან დაკავშირებით. მადლობა ბატონ დავითს ჩაუმზანებისთვის. მოგესალმებით. მადლობას გიჭირთ მოგზანებისთვის გიდასტურებთ შემდეგ პაგრისებას. ძური სწნეულება. პედიატრიული განყოფილება ვიწო სპეციალისტებიდან იღებს განაცდილ, იმიტომ რომ დღეს სპეციალისტების კონკრეტული შეკითხვები იქნება თუ აქტუალური წარმოადგენს ძალიან დიდი ობიექტის პოლიკლინიკურზე. ურთიერთობა გვაქვს თითქმის ყველა კერძო რომელი შეხვედრა არის შეხვედრების და ზოგადად ჯანდაცვის სამედიცინო აქტივობების ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც არის რეგიონული და რაიონული სამედიცინო დაწესებულებების და ზოგადად სამედიცინო საზოგადოებასთან შეხვედრა. ეს დაიწყო ჩემი მინისტრთან დანიშვნის დღისდანვე და იმედია რომ გაგრძელდება. შეხვედრა სამედიცინო არის ჩემი მიერ მოხსენება მიმდინარე საკითხების შესახებ, მათგან მოსმენა, პრობლემების ადგილზე გაცნობა და დისკუსია და ამ პრობლემების შეძლების დაგვარად გადაჭრა. მოგეხსენება ჯანდაცვის სფეროში მიმდინარეობს მრავალი პროგრამა. აქტიურ ფაზაშია შესული პირველადი ჯანდაცვის გაძლიერების პროგრამა, ასევე სიახლეებია ექიმთა სერტიფიცირების მხრივ, ყველაფერია ახალი რეფორმები, ბადებს კითხვებს, საჭიროებს აუცილებლად ახალი ინფორმაციის მიწოდებას. ბატონმა დავითმა ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდა მედპერსონალს, ისაუბრა მიმდინარე და დაგეგმილ პროგრამებზე, რაც აუცილებლად სიკეთეს მოუტანს არა მარტო ქვემო ქართლის მოსახლეობას, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა ჩვენ მოქალაქეს.